оптикури интеракция се која Гоги Михаладис намушавра без гамопенас ромлсат оци ивнисидан картули сахоти хеловна без музеуми умаспензлебс. Там твалиере берим хатрес мир схвада сва периодчи шесрулабу эскизебс перцарул да графикул намушавра психилавс. Оптикури интеракция албат имитом ром. Эс момцонс эс макуребелтан титкос тамаши ам гамосахулебес цула грева. Гоги Михаладзис оптикури интеракция дамтвалиерებელს 20 ივნისიდან ახალ რეალობაში ამოგზაურებს. Მოსარკული ლინზის გამოყენებით მისი ნამუშევრები ყველა მხრიდან განსხვავებულად აღიქმება. შემთხვევით აღმოაჩინე ეს ლინზა. დღემდე მაინტერესებს და როდის გავჩერდები არ ვიცი. Თავარი აქცენტი არის მაინც ლინზის საშუალებაზე და ამით აუხსენი სიყვარული ლეონარდოს. ისიც ხო გამომგონებელი იყო. Линзис магиури принципи 35 წლის წინ აღმოაჩინა და დღემდე მის არტს განსხვავებულ ხელწერას სცენს. Მხატვრის კომპოზიციებს სხვადასხვა საყოფაცხოვრებო ნივთი, სარკე და ლინზა ხელოვნების განსაკუთრებულ ნიმუშად აქცევს. Ეს არის ერთ-ერთი პირველი ნამუშევარი, ქვია სახელოსნო არსენას ქუჩაზე. Რაღაც ისტორია ყველა ნამუშევარში დევს და ყველა რაღაც სხვადასხვანაირი მინდა იყოს და არა ის რომ ძველია და მორჩა. 1970 წლიდან გოგი მიქელაძის შემოქმედება კინოსტუდია ქართულ ფილმსა და კინოს მხატვრობას დაუკავშირდა. გამოფენაზე ერთი განსაკუთრებული კედელი სწორედ მომავალი მხატვრული ფილმის ესკიზებს ეთმობა. ნანა ჯანელიძის ფილმი ქართულ-აფხაზური ომის ისტორიაზე ჯერ კიდევ შექმნის პროცესშია. Кином ესეთი გავლენა იქონია. Გარდა იმისა, რომ ბევრი დრო წამართვა და ამას განვიცდიდი ყოველთვის. Ამ დროს პედიქით ბევრი შემატა. გოგისამი ძალიან დიდი ხანია მუშაობ მონანიებიდან დაწყებული და უამრავ ფილმზე და სპექტაკლებზე კი ვიმუშავია ერთად, მაგრამ აი ის რაც ახლა მან გააკეთა ჩვენ ახალ პროექტთან დაკავშირებით, ჩვენთვისაც მოულოდნელი იყო. Ჩვენ ახლა ვმუშაობთ ფილმზე, რომელსაც ქვია ქართულ-აფხაზური დღიურები. Ძალიან რთული იყო აი ამ თემის რაღაცნაირად აი ამ სამყაროს შეგრძნება, იმიტომ რომ მივხვდი რომ მხოლოდ ეს დღიურები უნდა იყოს მხოლოდ ანიმაციით გადმოცემული. ქართული სახვითი ხელოვნების მუზეუმში გოგი მიქელაძის ნამუშევრების სოლო გამოფენა ინტერაქციული იქნება დამთვალიერებლისთვისაც. Дамтвалиერებელს ექნება საშუალება და შესაძლებლობა და მე მგონი ძალიან საინტერესო გამოვა, რომ აი მაგალითად ამ სარკეში გადაიღოს სელფი და ეს სარკე ამავე დროს არის ხელოვნების ნიმუში. გოგი მიქელაძის ხელოვნება მუზეუმის დროებითი გამოფენების დარბაზში 28 ივნისამდე დარჩება.